პარლამენტამდე მოაღწია ამ ამბავმა, რომ წულუკიანს დიპლომზე მიდგა საქმე, იმიტომ რომ კანონს ცვლით რა, რომ პროკურორი აღარ იყოს. და ნუ ხა რატო ისთვის გასაგებია, ჩემთვისაც ნათელია რატო. და ამაზე მსჯელობა რომ იყო და სიტყვით გამოვედი, რაღაცები ვთქვი და ამ შემდეგ მერე იქ მოსაწევი ადგილია რა, სადაც ანუ ოპოზიციას ცალკე ადგილი აქვს, უმრავლესობას ცალკე ადგილი აქვს და არის კიდე შუა ადგილი, სადაც თუ რაღაც კომუნიკაცია გინდა შედგეს ისეთი კაცური. იქ მიდიხა რა. და ნუ რაღაცაა ისე მოხდა რომ იქ გავედი და იქ დავხვდა ერთ-ერთი არ ვიტყვი ხა, ვინ ოპოზიციონერი კი არა და პოზიციონერი. ახ რა. რა მიქრა 9 წელმა? წამოხსთა მაინც. ხო და ნუ აი რაღაცაი როგორ და იქ როგორ გხვდებიან, იცი? როგორ სარბაში ეგრე არის. იქ აი რაღაცნაირად გხვდები. ვიდეო გოგა ამ დიპლომის ამბავს. რაღაცაი ეგ ისეთი ტონია რა, იქ ჯიგრულ კაცური ადამიანური და შეიძლება ახლა მარტო ძირთად მიდი ძველობა წულკიანს დიპლომის სხვა კატეგორიებით რა. შეიძლება მართლა გჯერა რომ ახლა თიას დიპლომი არ ექნება და ჯარ ვეუბნე რომ იცი აი მართლა არა აქვს აი ეს დაამთავრა მოდულში ჩავიხედეთ სასწავლო მოდულში რა ისწავლა რა განათლება აქვს ენას ასე ვთქვათ მთელი შევისწავლეთ საფრანგეთში სხვა სისტემა იქ ადმინისტრაციულ სამართალ დეტალურად უხსნი რა ვცდილობ მოიცა კაცო როგორ ეხა თეას დიპლომი არ ექნება ეხა რას მეუბნები ხალი ახლა მინისტრი მთელი საფრანგეთი გადა არა იცი დაი მართა იქ სხვა სისტემა ადმინისტრაცია არ ნიშნავს იმას რომ სისხლის სამართალი ნასწავლი არ აქვს რაღაც ყველანაირად დეტალურად უხსნი რა და ნუ აი მივხვდი რომ ამ კატეგორიებით ვერ ვამყარებ კომუნიკაციას ვერ უმტკიცებ რა არა მაგას ვერ დავიჯერებ და აი უკაცრავად და პირდაპირ აი მომსვენებით კი ბო იყო არა დიპლომი მეთქი და А что ж, да? Да. Шемомхеда, да, и зустат дайджера. Кай, кац. Марто, ну. Да ну ай, не ухди, а, ну. Сатиро, а, ауцлебел, а, ну, рагацебе. Сатиро, а, ис коммуникация даамқаро, ра. Эха, მაგალითად, თვითს რამოდენიმე ხალი თუ მეტყვის. უმრავლესობიდან თუ მკითხავს და ამაზე აქტიურობს ხო რამოდენიმე შვილებს დავიფიცები და დაიჯერებ. იუმორი აი პარლამენტში როგორია? იუმორი პარლამენტში ძალიან ჭირს. მაგალითად. Ну, კონკრეტულად რო ეგრე დავეწყოთ. უმცირესობაში იუმორის პრობლემა არა გვაქვს. ხო. არიან რა ადამიანები, რომელთანაც სრულიად ადეკვატურად, შეიძლება არაადეკვატურადაც კი რაღაცებზე იხუმრო. ბაქრაძეა, გაბაშვილია, ხათუნა გოგორიშვილი. ხათუნა გოგორიშვილიც არის. ბევრია რა, ბევრი ადამიანია, ვისთანაც შეიძლება რაღაცა. სერგო რატიანი როგორ ხო? ზურა ჯაფარიძე სერგო რა, ბევრი ადამიანი. სერგო რატიანი ურტყავს ერთად არ ხუნოს. არ ხუნოს. ხო და რა ხდება ახლა უმრავლესობაში? უმრავლესობაში არიან ადამიანები. მაგალითად უსუფაშვილი, რომელსაც აქვს აშკარტი უმორის გზნობა. რესპუბლიკელებში არიან ადამიანები. ხო. კონსერვა ძირითადად ის ხალხი ვინც ნაციონალებთან იყო რაღაც რა. ანუ რაღაც იმიტომ რომ აი ხა იქით არავის არ მინდა გული დავწყიტო, მაგრამ აი ნებისმიერი მითხარი, აი ვინ? რა ვიცი, აი მაგალითად. აი ძირითადად არის როგორი უმორებია, ცი? აი რა გითხრა? ქეთო და კოტაში რო თავადები ხარხარებენ ერთდროულად. დათვლილათ რომ აი რაღაც ამო გავამწაროთ მაკარი და რაღაც ჰა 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 რაღაც თეატრალიზებული სიცილები რა ხო? აი მაგალითად ბატონ ნუკრი ქანთარიას ძირთად იქ თავხრიდან აქტიურობს ხოლმე ნუკრი ქანთარიას კალამბურები ისმის ხოლმე. თქვენ გაკრავთ კბილს კბილაშვილი. ჰა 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 და რაღაც თეატრალურად როკლეს. არ არის კარგი. არ არის ამ ფონზე ჩანვარ ხოლმე მე ალბათ რაღაცა ხო იმიტომ რომ როგორ შეიძლება ახლა მართლა ბუსუსები ამ პრეზერვატივზე ეს ხო ფაქტია ხო არ მომიგონია მე და ვინ ხო არ ბუსუსები ამ პრეზერვატივზე იყო ძმა ო ლაპარაკი პარლამენტში კი იყო ჩვენ ხა ახალხზე ვილაპარაკეთ ცხენები ძოვენ გარეთ ცხენები მართლა არის ხო პარლამენტში და აბა კარგი იხუმრეთ რა რაკჩით როგორ შეიძლება ამას უყუროს სერიოზულად ახლა